მოვედი ამ ადგილას და ჩემი მასწავლებლებისადმი დიდი მადლიერებით და სიყვარულით. ზოგიერთი მათგანი არც ვცნობს, ისევე როგორც მე ჩემს ბევრ სტუდენტს კურსდამთავრებულს შეიძლება პირადად არ ვცნობდე, ხო? მაგრამ უსაზღვრო მადლიერები თვარ ამ ადამიანების მიმართ, იმიტომ რომ მათი შემწეობით და მეგზურობით შესაძლებელი გახდა, რომ მე დღეს ვიყო ისინი, რაც ვარ. და კიდევ როგორი гранდიოზული გეგმები მაქვს. მეც დომნიკოს ხოლმე ჩემი гранდიოზა გეგმების. როგორ შევარჩიოთ მასწავლებელი? პირველ რიგში ალბათ პიროვნული და სულიერი განვითარების გზაზე, რა თქმა უნდა, ეხა მე როგორ შევარჩიო მათემატიკის მასწავლებელი ან ველოსიპედის ან ცურვის, არ გეტყვით, იმიტომ რომ ეს ჩემი კომპეტენცია არ არის. როგორ შევარჩიოთ მასწავლებელი პიროვნული გზამ მასწავლებელიც არ არის, გზამკვლევია ასეთი ადამიანი, ხო? მეგზურია. და ასეთ გზაზე მეგზური გჭირდება. როდესაც ამბობენ ხოლმე რომ ი ჩემი თავის ფსიქოლოგი მე ვარ. აი ძალიან სისულელია. ეგ იგივეა რო თქვა რომ ჩემი თავის ექიმი მე ვარ. კი ბატონო, როდესაც უბრალო გაციება გაქვს, ძალიან კარგია, რომ შენ თავის ექიმი შენ ხარ, უფრო სწორად შენი ორგანიზმი თავად უმკლავდება გამოწვევას, ხო? მაგრამ წარმოიდგინე, რომ ადამიანს მოტყდა, რა, ხელი, ფეხი, ხო? და ი ჩემი თავის ექიმი მე ვარ, თქვა და არ წავიდა ექიმთან. რა თქმა უნდა, ის მოტეხილობა თავისით შეუხორცდება, თუ რაღაც საშინელი ღია მოტეხილობა არ არის და არ დაჭირკდა და განგრენა არ წავიდა, ხო? ესეც ხდება ხოლმე. ესეც შეიძლება მოყვეს მოტეხილობას. და უბრალო მოტეხილობა იყოს თუნდაც, ხო? შედარებით იონ. გავიკეთებ რა, იმიტომ რომ თვალები მეჭუდება უშნოდ. ზე კი არ არის ძლიერი, მაგრამ მაინც წინიდან რო არის, შეჩვეულიყო ვარ სათვალის დარების. ხო და ზოგიერთი კი მანძღავს ხოლმე, მაგრამ კარგით რა, ათასობით, 10000ობით ვიდეოა ჩემი მის გარეშე, სათვალის გარეშე და თუ მაინც ადამიანი ჩემ თვალებში ჩახედა, გინდოდ იმ ვიდეოებს უყურეთ, ვეუბნები ხოლმე. ა ხო და კი ბატონო, არ წახვედი ექიმთან, კი ბატონო, თავისით შეხორცდება ეს არც თუ ისე საშიში მოტეხილობა, მაგრამ შეხორცდება სწორად თუ არა, არავინ არ იცის. ექიმის ცოდნითა და დახმარებით, რომ გაცილებით უფრო მალე შეხორცდება და გაცილებით უფრო კარგად შეხორცდება, ამას შეჭი არავის არ ეპარება, მე მგონი. და თუ მაინცა და მაინც იმ ვიღაცამ წარმოსახვითმა თავი გაიგიჟა და არ მივიდა ექიმთან, ხო? ძალიან დიდი ალბათობაა იმისა, რომ ეს გაურთულდეს, გაუჯანჯილდეს, გაუმიზეზდეს, მოხდეს არასწორად შეხორცება და მთელი ცხოვრება მერე დარჩეს ტკივილი, რაღაცა შეზღუდვა ხომ ამ მოტეხილობის შედეგად. ი აბსოლუტურად იგივე არის ჩვენი ფსიქიკა და ადამიანის ნერვული სისტემა. პატარ-პატარა რაღაცებს იოლად ვუმკლავდებით ჩვენ თვითონ. თუ ბევრი, პატარ-პატარა, მაგრამ ბევრი ერთად დაგაწვა და ასეც ხდება ხოლმე. მე ცოტა გვიჭირს გამკლავება და თუ კი რაღაცა დიდი, სერიოზული ბაბამ მოხდა, ხო? არ ვიცი, ეს იქნება რაღაცა ფიზიკური ტრავმასაც მოსდევს ხოლმე, ფსიქოლოგიური ტრავმა, ავადმყოფობას სერიოზულს, საკუთარს თუ ახლობელისას, გარდაცვალებას, გაკოტრება, რაღაცა ისეთია, ხანძარი, წყალდიდობა, არ ვიცი, თავდასხმა, გაქურდვა, აი რაღაცა ისეთი დიდი სტრესი, ხო? და ამას კი გაუმკლავდება ადამიანის ფსიქიკა, როგორც აი მოტეხილობას, ხო, შეხორცდება, საწავა თვითონ ორგანიზმი აზია მოწყობილი. მაგრამ აი იმის ტკივილი სამუდამოდ დარჩება. იმასთან დაკავშირებული შეზღუდვა სამუდამოდ დარჩება. რაღაცა არასწორად შეხორცებული, რომ მერე და მერე გაწუხებს ადამიანს. აი იგივენაირად არასწორად ხორცდება ბჭყალებში ეს ჩვენი ფსიქიკაც, თუ არ დაიხმარეს სპეციალისტი. და ამ შემთხვევაში ჩემი თავის ფსიქოლოგი მე ვარ იძახო, იგივეა რომ ჩემი თავის ქირურგი ვარ იძახო, ხო? ნებისმიერ ტრავმატოლოგთან, ექიმთან მიდი, დაგწინებს, აა ესეთ რაღაცა რო თქვა, ხო?
დაუყურეთ, მასწავლებელი როგორ შევარჩიოთ, თქო ხომ გზამკვლევი მნიშვნელოვანია, რომ მყავდეს ამ გზაზე, თუ კი პიროვნული და სულიერი განვითარების გზაზე გახარ. და გინდა შენი პიროვნების აპგრეიდი, გინდა განაახლო შენი პროგრამები, გინდა უფრო წარმატებული, უფრო შედეგიანი, უფრო ბედნიერი იყო. და ეს სრულიად ბუნებრივი მოთხოვნილებაა. და უნდა გქონდეს, ჩემი აზრით, ყველას ეს მოთხოვნილება. აა, მასწავლებელი საჭიროა და როგორ ვიპოვოთ ახლა ეს მასწავლებელი ტირე მგზამკვლევი, ხო? პირველ რიგში ენდე შენს ინტუიციას. ვინც მოგწონს, გული ვიზეც მიგივა. შეიძლება ადამიანი ძალიან ბრძენი იყოს, ძალიან კარგი, ძალიან დიდებული, ხომ? მაგრამ თუ კი მისი გადმოცემის მანერა არ მოგწონს, მისი ხმა არ მოგწონს, მისი გარეგნობა არ მოგწონს, მისი ჟესტიკულაცია, არტიკულაცია არ მოგწონს, გაღიზიანებს, ხომ? ძალიან ძნელია მისგან რაღაც შეისწავლო. და აი რომ წერენ ხოლმე ეს ქალი მაღიზიანებს, ხელოვნურად იღებს, ეს ყველაფერი მიზეზი კი ბატონო მათშია, მაგრამ ხო ვაღიზიანებ და ის ვინც გაღიზიანებს, იმასგან რანაირად და რა უნდა ისწავლო, ხო? ამიტომ აი უნდა მოგწონდეთ, გული უნდა მიგივიდეთ, ინტუიციურად უნდა იგრძნო, რომ ეს არის ჩემი ადამიანი. ამისი შეგრძნება აბსოლუტურად ყველა ადამიანს, ჯანსაღს, მეტნაკლებად ჯანსაღსაც კი გვაქვს, ხო? მეორე, მოусმინე, დაფიქრდი, შენს მსოფლმხედველობას რამდენად შეესაბამება, იმიტომ რომ არის ათასნაირი მიმდინარეობა, ეხლა მე არც ერთ ზიარ ვამბობ, რომ რომელიმე ცუდია, მაგრამ თუ კი ეს შენს მსოფლმხედველობასთან, შენს ძირითად პოსტულატებთან შედის სერიოზულ კონფლიქტში, ხო? მაშინ ალბათ არ ღირს ამ ადამიანთან სწავლა. ჩემთვის პირველი და მეორე მიზეზი, კი ბატონო, მნიშვნელოვანია, მაგრამ მესამე არის, აი ჩემთვის ესეთი ძალიან ძალიან სერიოზული მაჩვენებელი იმისა, რომ ღირს თუ არა ამ მასწავლებელს, ამ ადამიანს უწოდო ჩემი მასწავლებელი და მგზამკვლევი. და სხვათა შორის მე მithkwams ჩემს მასწავლებელზე, მასთან სწავლის გაგრძელებაზე უარი, აი ამ მესამე მიზეზის გამო. და ეს მესამე მიზეზი მდგომარეობს იმაში, როდესაც მასწავლებელი ადამიანი პიროვნული ზრდის გზამკვლევი აუფასურებს რომელიღაცა არსებულ მიმდინარეობას, ან რომელიღაცა არსებულ მასწავლებელს, ხო? რომ ვაიმე, აი ეს მეთოდი, უფ, არა, არა ფერს არ მოიტანს, ხო, არა, გეშტალტი უიარა, უფ, ცუდია, უფ, არა ფერს არ მოგწონს. რა? ამ თოთშერს აი ჩემს მასწავლებელზე ცოტა აი ეჭვი შემეპარა, თქო, წლების მერე და გაციება მოხდა ჩემი მხრიდან იმის გამო, რომ ბერტ ჰელინგერის სისტემური განლაგებები, ოჯახური სისტემური განლაგებები, ბერტ ჰელინგერი ხსმენიათ ალბათ, აი რაღაცა საოცარი მეთოდი არის გერმანელი პროფესორის მიერ შექმნილი, აი აღიარებული უკვე ოფიციალურ მედიცინაში, ფსიქოლოგიაში, და ათასობით ადამიანისათვის რომ მოუტანია საოცარი ვაუ შედეგები. და ამაზე ამბობს ეს, რომ უი ფუი ფუი, არა ეს არაფერი არ არის, რატო? იმიტომ რომ მე არ ვფლობ და მე არ გასწავლი ამას, ამიტომ ეს ფუი ფუია. და მეთქი, ღმერთო, როდესაც ნებისმიერი ფსიქოლოგი იქნება, კოუჩი იქნება, ენერგოპრაქტიკოსი იქნება, გურუ იქნება, თუ ვინც იქნება, ამბობს რომ მხოლოდ ის მეთოდი, რომელსაც მე გასწავლით, არის ჭეშმარიტება. ესეც სახით და დანარჩენი ყველაფერი არასწორია და არარაობა. აი მაშინ დაიხურეთ კუდი, შეიკარით პალტო, მადლობთ კარგად ძანდებოდეთ უთხარით და წავდით მისგან. იმიტომ რომ ხალხო, ათასნაირი სხვადასხვა მეთოდია და მადლობა ღმერთს ამისათვის. კარგი მეთოდი, მნიშვნელოვანი მეთოდი, ეფექტური მეთოდი. და თუ შენ არ მოგიტანა შედეგი ამ მეთოდმა, არ ნიშნავს რომ სხვას არ მოუტანს, ხო?
ერთზე ერთი გამაყუჩებელი მოქმედებს მეორეზე მეორე. ერთზე ერთი ანტიბიოტიკი მოქმედებს მეორეზე მეორე, ხო? ერთს ერთი კერძი დაანაყრებს მეორეს კიდევ მეორე. ერთი რაღაც, არ ვიცი, თუ კი ისა გაქვს, რა ქვია, სალათი დასაჭრელი თავარი ინსტრუმენტი დანაიქნება ამ შემთხვევაში და თუ კატლეტი გაქვს გასაკეთებელი, მაშინ ხორცსაკეფი მანქანის გარეშე ვერაფერს ვერ გააკეთებ, ხო? ასე არის ეს ფსიქოლოგიური და კოუჩინგური ინსტრუმენტებიც, მრავალფეროვნება და როდესაც ადამიანს არ აქვს ამ მრავალფეროვნების მიმღებლობა და გააზრება და ის თავის თავს უფლებას აძლევს, რომ საჯაროდ გამოაცხადოს, რომ ეს მეთოდი არ ვარ განი, ან თუნდაც პრივატულ საუბარში ხომ ადამიანს უთხრეს, რომ ეს მეთოდი არ ვარ განი, ან ის მეთოდი არ ვარ განი, ეს იმას ორ რაღაცას ნიშნავს. ან ჭკუამოკლია ეს ადამიანი და ჭკუამოკლია ადამიანმა რა უნდა გასწავლოს, ან გაბერილი ეგო აქვს, იმდენად გაბერილი, რომ აი ყველანაირ რაღაცა იმას რო უფარავს ეს თავისი ეგო, თავისი ეგო რო აქვს ყველაფერზე წინ. და რადგან მე არ ვიცი რომელიღაცა მეთოდი, ესე იგი ეს მეთოდი არ ვარგა, მოდი ჩემთან ისწავლებ, მე გადამიხადე ფული, ხო? ჩემო ძვირფასებო, მთავარია ისწავლოთ, მთავარია განვითარდეთ, მთავარია შედეგებს მიაღწიოთ. ერთმა ინსტრუმენტმა არ მოქცა შედეგი, მეორე წადე. ერთმა მასწავლებელმა არ მოქცა ის შედეგი, რასაც ელოდი, მეორე წადე. ის კი არა და აი შედეგიც რომ მოქცეს, მაინც რატომ უნდა თქვა იმ მრავალფეროვნებაზე უარი, რაც არსებობს და ის სხვადასხვა ინსტრუმენტით სხვადასხვა რაღაც დაამუშავო შენში. ჩვენს ტრანსფორმაციულ კოუჩინგში არის აი არ ვიცი რამდენი ინსტრუმენტია. კოუჩინგური ინსტრუმენტები ხო არის? ფსიქოლოგია, NLP, ენერგოპრაქტიკებიდან ინსტრუმენტები. ხანდახან მეკითხებიან ხოლმე, ინგა, აი ეს იცი, ანუ ან ეს სპიკერი, ან ეს მეთოდი იცი? არ ვიცი, იმდენად ბევრია ახლა სპიკერებიც და მეთოდებიც, რომ ნუ ყველას ცოდნა შეუძლებელია. შენი უნდა იპოვო. უკითხავთ კიდეც, რომ აი ამ მეთოდზე რას ფიქრობ? არ ვიცი, არ მომისინჯავს, რა უნდა ვიფიქრო? ან შეიძლება მომისინჯავს და მე არ მომცა ის შედეგი, ხო? მაგალითად, სუნთქვითი ტექნიკები ჩემ და გიждდება, ისე უყარს, აი ძალიან მაგარ შედეგებს აძლევს. მე ჩემ ძაფერი არ არის. აი არაფერი არ არის სუნთქვითი ტექნიკები. მაგრამ მეც ოკეი, ეს არ ნიშნავს, რომ გარშემო ათობით, ასობით ადამიანი რომ შედეგს იღებს და ჩემთვის არაფერი არ არის, ეს ჩემთვის არ არის და მათთვის არის და ამის აღიარება, ამის გააზრება ძალიან მნიშვნელოვანია. თუ კი გსურთ ტრანსფორმაციულ კოუჩინგში აი ამ მრავალფეროვანი ტექნიკების შესწავლა, ეხლა საღდგომო, ეს ერთი კვირა იქნება საღდგომო ფასდაკლება, შემოგვიერთდით. თუ კი გრძნობთ, რომ მე ვარ თქვენი მასწავლებელი და მგზამკვლევი, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეარჩიეთ. თუ კი სხვა გინდათ, ანუ სხვა პიროვნება უფრო მოგწონთ, უფრო გულიმისკენ მიგიწევთ, ის შეარჩიეთ და განვითარდით. იყავით წარმატებულები და ბედნიერები და თქვენს პიროვნული ზრდის გზაზე, ვინც გაგიწევთ სწორ მგზამკვლევობას, ის აირჩიეთ. მადლობა და დროებით.